გამარჯობა, დღეს ჩვენ ვისაუბრებ JCB-ის ბრენდის კომპაქტურ დამტვირთველზე, რომელიც არის სოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადი და სხვა ყველა კონკურენტისაგან განსხვავებული ტექნიკა. თავარი მოთხოვნა, რაც მომხმარებელს ასეთი ტექნიკის მიმართ აქვს, არის ის, რომ იყოს კომპაქტური, ეფექტური და მინიმალური დანახარჯებით მაქსიმალური მოცულობის საქმე გააკეთოს. ამ მოდელს იყენებენ ფერმებში, ბაღებში, გზებზე და სამშენებლო და სამრეწველო ობიექტებში სამუშაოდ. 800 კილოგრამიანი კვირთამწევობით და 56 ცხენიზალიანი ძრავით ეს მოდელი თავის სეგმენტის ფლაგმანია. ძრავის მახასიათებლებისა და ტექნიკური მონაცემების მიხედვით JCB 175 ორიენტირებულია მართვის კომფორტზე, მაქსიმალურ მოქნილობაზე, უსაფრთხოებაზე, ეკონომიურობაზე, ეფექტიანობასა და დიდ რესურსზე. მისი კაბინისა და ისრის ტიპიდან გამომდინარე, JCB 175 კონკურენტებთან შედარებით საშუალოდ 60% უკეთესი ხილვადობით, 46% უფრო ტევადი კაბინით გამოირჩევა. თქვენ შეგიძლიათ მასში ჩაჯდეთ გვერდიდან კარის საშუალებით, რომელიც განსხვავდება სხვა ყველა კონკურენტისაგან, სადაც თქვენ დამატებითი ბარიერების გადალახვა გიწევთ იმისთვის, რომ აღმოჩნდეთ კაბინაში. რაც შეეხება ფუნქციურ უპირატესობებს, JCB 175-ზე შესაძლებელია ბევრი ტიპის დამატებითი მოწყობილობის დამონტაჟება, რაც ამ კომპაქტურ დამტვირთველს კიდევ უფრო მრავალფუნქციურს ხდის. ამ ტიპის ტექნიკის პოპულარობის ერთ-ერთი მთავარი მიზეზი ის არის, რომ ძალიან მოსახერხებელია მიუდგომელ ადგილებში სამუშაოდ. გამოირჩევა მოხვევამობრუნების მცირე რადიუსით, რაც იმის დამსახურებაა, რომ საკუთარი ღერძის გარშემო ბრუნავს. JCB 175 უახლესი 2021 წლის მოდელია. მისი საექსპლუატაციო მასა 3050 კილოგრამს შეადგენს. ციცხვის ტევადობა კი 0.54 მ³ გახლავთ. JCB-ს ამ ტიპის ტექნიკა მსოფლიო მასშტაბით გაყიდული არის 60000 ერთეულამდე და ყველაზე დიდი პოპულარობით ასეთი ტექნიკა სარგებლობს ჩრდილოეთ ამერიკაში. სწორედ ჩრდილოეთ ამერიკაში ხდება ამიტომაც მათი დაპროექტება, დიზაინის შექმნა და შემდეგი უმეტესი რეალიზება.